Ეს არის ის შემთხვევა, როდესაც არა მხოლოდ მთელი ოპოზიცია დგას ერთ მხარეს, არამედ არ ვიცი მთელი საერთაშორისო საზოგადოება, ვისაც აინტერესებს ზოგადად საქართველოსთან დაკავშირებული საკითხები, იქნება ეს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტი, ევროკავშირი, გაეროც კი ამ საკითხში არის ამ კანონის წინააღმდეგ. Თქვენც აფიქსირებთ, რომ ზოგადად აი ამ კანონ პროექტების განხილვით თუ მითუმეტეს მიღებით, ჩვენი ევროინტეგრაცია რისკის ქვეშ დგება. Მაგრამ მე როგორც მივხვდი თქვენი განცხადებიდან, გამოხატვის ფორმები იყო თქვენთვის მიუღებელი, არ ვიცი ოპოზიციას დაუწუნეთ თანმიმდევრულობა, აი რა იყო თქვენთვის მიუღებელი და რატომ ფიქრობთ, რომ ეს გზა, რა გზითაც მიდის ახლა ოპოზიცია, არ იქნება შედეგის მომტანი? Ah, nu, este zogel problema are să șoies, aș ca să ne baris opoziția, ne și adam studente bi da halgazde, ăsta e rați cu arsebos. Are să gaz concretul opoziției partide. Mi aș simili pe primul rând pasqui vago lelos kmedebebs lelo, ce kmedebebs zeam, tot ăla spasqua khedebi op. Amitam zogel de opoziție ragat saketes, are ți-da are ce miat. A tavari rați problema iqo gushin. Iqo is rom ik ariqo ragas erti gaazrebuli ras vaketebt. Ce mi-a zis, ai tot alani probleme, ai risc cu bis parlament. Zoga, dai mi arui tahe, biro, ați ce mi-a zis, ai nehire bule, ba sa ta mu adgens, ce ni constituția mea, ai ca sa cu tibul de dit patri sau ce, dros, sa șinele rațe bizerie, si sulele bizerie, pe da, pe da, ai șeul dat scopa, ai trebuit ce mi-a zis, ce am zis, ai bigo, pe da, am zis, ai zis, ai zis, ai zis, ai zis, ai zis, ai zis, Da, amitom ragat sodesmit ese rekva antu gekhneba, sva konstitutsia gekhneba dartsonebuli. Kho da, amitom, magram problema ra shtkomariaus, ro chven upro magali ghirebuleba tu gvaqs ragats, anu chven tu gznobro rats fundamentru chven ragats ghirebulebebs an morals ecinaundeg varame kauni, sruli upleba aqs, aramato parlamentas nebismier mokhalakis nebismier ecinaundeg gamouts. Mashin problema ra. Problema imashia ro khonda gesmadis rasaket. Tu sheni magalitad rosa gamdinime deputato mitkhva chven unda chavshalot es sxdomo. Kibaton, ეს არის სულიად ლეგიტიმური გზა, თუ შენ მიიჩნევ, რომ ეს არის ამურაული კანონი, რომელიც შენ რაღაც ფუნდამენტურად იცნობს. Ამ ხოლმე შენ მიიჩნევ, არამედ გეუბნებიან შენ საერთაშორისო პარტნიორს. Ну, არა, ქშობა მე რას გეუბნება, შენ უნდა მიიჩნევდე, არა. სახელმწიფო დეპარტამენტი პირდაპირ გეუბნება, ვინც ხარ. Так, მომისმენთ რა სამბო. Именно რომ მოქმედი ინდივიდი უნდა წყვეტეს. Თუ დეპუტატი მიიჩნევს, რომ ეს ამურაული კანონი, მას აქვს სრული უფლება ნებისმიერ წინამორბედს გაუწიოს. Mi-am mai văzut problema. Problemă. Mă problema este că masa asta se upleva, argauții asta n-au de gând, dar ce o libă discuție așa vede. E să vezi instrumentul ăsta ce mă rog. E tida igive, adamenea ta gupi pe robitat. Romelic, ambasador, e ca unde ceaușalo, tu ești comitetul. Ai ceaușalo, tu ești comitetul. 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 Tu ești რაღაც, ну, იჭიდავეს, ჭიდაობა გასაგებია, მანიტურები ბერად უფრო ნაკლებნი არიან, ვიდრე თუნდაც ნაციონალური დეპუტატები. ჩვენ უბრალოდ მოვერევოდით მანდატურებს, თუ საჭიროება იყო. Ხო, მაგრამ მე უბრალოდ დაიდო რაღაც სურათი, რომელიც რაღაც მართლა ყურადღება შეიძლება მიიპყრო, მაგრამ მე ხალხი წავიდა, ვიღაცა გააგდეს, მაგრამ სამდროში დეპუტატები რომ მართლა მობილიზებული ყოფილიყო ჩხუბისთვის და კომიტეტში ჩასვლისთვის, კომიტეტი ჩაეშლება. მაგრამ აღმოჩნდა რომ უბრალოდ სურათი დაიდო და ეს ხალხი წავიდა. მე მართლაც ქალები დატოვეს, ასე თქვა, წინა ფრონტზე, რომელიც რაღაც გმირულად, რაღაც ხუთნი იყავით, მეგონი თუ არ მოხვდება და იცავდნენ, ანუ კომიტეტს აკეთებდა ერთი რომან გოცრიზე იყო, მეგონი, ვინც ასე თქვა დისკუსია. Ხო, ხო. დაშნენ და აი რომელიც რაღაც, ხო, ოკეი. მოქალაქეები. ხო, ну, ასე ჩვენც ვიყავით, მაგრამ სამდელეში იქო დააკვირდეთ, ვინ ასე თქვა ყველა დისკუსიაში იყო, აი უმეტესად ქალები იყვნენ ჩართული. ხო, ის ხალხი თავად წავიდა, მე რაღაც აქცია დაანონსა ეს, რომელიც ასევე რაღაცა ნუ და რაღაც აი წამოიგეთ, აი ყველა ამ ინსტრუმენტ შეიძლება კონდეს ეფექტი. შეიძლება დისკუსიაში მოუგო და აი რაღაც სისულელებს რომ ამბობენ რომ ეს ამერიკული კანონი რაღაც აქ დაანახო ყველას რომ ეს მარას. მეორე ხო შეიძლება ჩათვალო რომ ასე აგერ ამერიკიდან დაწებული ევროპელებმა ყველამ გითხრას რომ ეს მიუღებელია და შენ ხვდები რომ აქ თუნდაც აი რაღაც კარტოფილის ფასების რეგულაცია ეწეროს და მეტი არაფერი, მაგრამ თუ ისინი გეუბნები რომ ამის გამო შენ ევროპელებსაც ჩაიშლება, ну ალბათ არ უნდა მიიღო ეს კანონი, ხო? შეიძლება უბრალოდ თქვა რომ რაღაც დისკუსია გავაკეთო, აგერ პედაპირ ევროინტეგრაციას არტყავ. Da, chatalo ro sva gza gamoiqno. Tu gina miting, anu erti rami airchie, mara gaaketeb bolomde. Khoda, rotsa miting sats atsqo chkhubob, tan archkhubob,
ჩანშლი კომიტეტის თანაარში და მე რიცხვს შედიხარ. Ეს უბრალოდ აი გარედან დააკვირეთ ამ სიტუაციას. Ეს ტოვებს არათანმიმდევრულობის ელფერს და სიამდვილეში რა გვარ არის ხო პოლიტიკური პროცესი ასე. Ეს ხომ იყო სპონტანური პროცესი. სპონტანურად დაანონსებული აქცია იყო, რაც მე ვნახე. აქცია შეიძლება სპონტანური დაანონსებული იყო, მაგრამ არაფერი იქ არ იყო სპონტანური ზოგადად, ანუ ის ხალხი მზადდიყვნენ ჩხუბისთვის ზოგადად. Მე ანერე განსა რომა გოცრიძე შეიძლება არაპირებდა ჩხუბს, ან რა ვიცი, არ მაზახულიანი, მაგრამ ახლა ახლა რასაც გეგმავს იგივე ნელომ რა განაცხადიც გააკეთა დღეს, რომ აღარ არის ახლა ძველი წყენების დრო, ყველაფერი გვერდით გადავდოთ და მოდი ამ დეის გარშემო გავერთიანდეთ და წინააღმდეგობის მოძრაობაც დაანონსა. Თუ ეს იქნება, თუ კომუნიკაცია იქნება, წინასწარ იქნება, ასე ვთქვათ, ცნობილი თანმიმდევრულობა ამ პროცესებისა და გააზრებული პროცესი იქნება. მზად ხართ ამ პროცესის ნაწილი? თქვენ თავს ხედავთ? ბუში მზად ვიყავი, ბუში ლაივი რომ მითხრეს კოლეგებმა, რომ დღეს აქ უნდა ჩავშავოთ და დილამდე აქ ვიყოთო, მივწერე კიდევ ლაივში უთხარი შენ ხარ დამჭერეს, მოგვიწაეთ მეთქი შოკოლადი რედბული, დილამდე აქ უნდა ვიყოთ, მაგრამ იქ არ შემოუშვეს პოლიციელებმა, თორე ანუ უკვე მზად ვიყავით. Ანუ სიამდვილეში ეს ხო უბრალოდ პრობლემა არის, ზოგადად ჩვენი ეს მიტინგების და პროტესტის მთავარი პრობლემა არათანმიმდევრულობა არის. ან ძალიან სწრაფად გავარდეთ რამე ვიყვიროთ და მე უბრალოდ ხალხი იღლება. Ეს მუხტი ხონდა დაგროვდეს. მაგრამ ეს მაგალითად აი თქვენ რო კითხებს ვთავთ რა მაგალითად რაც რუსული კავნიანა ხო არის მოქალაქეების უდიდეს ნაწილი რომელიც საერთოდ აზზე არის რა ხდება. რომელიც რაღაცას ხედავს ემოციას ყვირილს რაღაც, მაგრამ უბრალოდ რავი, თავის საქმე, თავის ცხოვრება აქვს. ადამიანებისთვისაც ჩემი აზრით, მაგალითად თუ მეკითხებით, იმიტომ რომ ამაზე გვაქვს ხოლმე ხა პოლემიკა, ხო? შიგნითაც. ასეთი ადამიანებისთვის, ვინ დეტალებში არ ერკვევა, მათთვის მაგალითად ინდიკატორი არის ევროკავშირის განცხადება, მათთვის ამერიკის შეერთებული შტატების განცხადება არის ინდიკატორი. აი წამოგეთ, არის ადამიანები, გაიგო, დაინახა პრობლემა, დაინახა ჩხუბი, რაც განცხადები აღშფოთ და მაგრამ უბრალოდ კითხვა გაუჩნდა, საერთოდ რაზეა საუბარი. ამაზე შეიძლება ალბათ წესიერი პასუხი უნდა იყოს, ხო, დალაგებული, ხო, ანუ რაღაც აიგერ ეს იყო, აგერ ეს განხილვა იყო, ეს იყო. ანუ ყველა ინსტრუმენტს თავისი რაღაც ღირებულება აქვს. მე ეს მუხტი უნდა გროვდებოდეს, გროვდებოდეს, გროვდებოდეს. მე რაღაც მაგათა რაღაც პატარა აქცია უნდა იყოს, რომელიც რაღაც გამართლებელია. მე დიდი და საბოლოო ეს რაღაც რაღაცაში გარდაიქმნება. მაგალითად ძალიან რთულია აუხსნა ევროინტეგრაციასა და პირველ პირდაპირ ამ კონკრეტული ადამიანის კეთილდღეობის კავშირი, იმიტომ რომ ერთი გული გასაგებია რომ ევროპა ამ პროცესში წინააღმდეგობის ერთ საერთო წინააღმდეგობრივ მოძრაობაში თქვენ თავს ხედავთ იქნება? გითხარით, გითხარით გუშინას ვიყავით გზად, მაგრამ აზრი უნდა გქონდეს. თუ უბრალოდ რაღაც ისე ყოველ წივილი იქნება და ისტერია იქნება, ბუნებრივი არ იქნება. ჩვენ ზოგადად სხვანაირად უყურებთ ამ პოლიტიკურ პროცესს, მაგრამ მთელი პრობლემა ეს მიიღოთ როგორც შენიშვნა გუშინდელ დღესთან დაკავშირებით. მაინტერესებს ანას შეკითხვა ქონდა და ალბათ ამაზეც გიპასუხებ. უბრალოდ რომ დავასრულოთ. თუ რატომ იყო ის რასაც მომბობდი რომ ამორჩეული უნდა დაინახოს, აი ბმა უნდა კონდეს ამ კონკრეტულ კანონშორის მის ცხოვრებასთან და ამაზე დროა დასახარჯა. არ შეიძლება ერთ დღეს ერთი ყვირილით, ერთი ჩხუბით ეს გააგებინო. ამ ჩხუბით მობილიზაცია ხდება უკვე შენივე ელექტორატის, შენი რომ შენიანი უბრალოდ არ მოსწრო შენ ჩხუბობ. Да, მაგრამ ფართო გჭირდება და ძალიან კონკრეტულ მიზანზე და ეს მოხდება. კომუნიკაცია, რასაც მე ვამბობ, რომ კომუნიკაცია აუცილებელია, იგივე სამშენს, ხო? ხო, ბატონო, ხო და როგორც ეს მოხდება, როცა ეს მუხტი დაგროვდება, ხალხი გაიაზრებს ამ კანონშორის და მის ცხოვრებას რა ბმა არის და ეს რომ მოხდება რა და ემართება მის ცხოვრებას, აი მერე უკვე ბევრი რაღაც გაკეთება შეიძლება. და ამიტომ ეს არ უნდა გაიფანტოს ეს რაღაც გაუაზრებელი კანონი. ანუ თქვენ ქონდათ შეკითხვა სანდროსთან კონსტიტუციის 78-ამდე მუხთან დაკავშირებით. ანუ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის რომ ნათელი იყოს 78-ამდე მუხლი ამბობს რომ საქართველოს სახელმწიფო ორგანოებს აქვთ ვალდებულება ყველა ნაბიჯი გადადგან საქართველოს ევროპული ინტეგრაციისთვის. აი ეს მუხლიც სისულელედ მიგაჩნიათ? ზოგადად ეს მეგონი ადამიანის არჩევანი უნდა იყოს, ჩემთვის ღირებულებაა ნატო და ევროკავშირი და მე ამისთვის, მაგრამ საბოლოო ჯამში კონსტიტუციაში რა წეროს, შენ შეცვლილი შენ პოზიციას. კონსტიტუცია ქვეყნის არჩევანია და თქვენ ანუ ეს ჩანაწერი მიგაჩნიათ? ეგ მუხლი არ არის კოვახიძის ჩაწერილი, მაგრამ აი მაგ საკითხთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია მნიშვნელოვანია. თქვენ მიგაჩნიათ, რომ საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ ჩანაწერი და ის, რომ ქვეყანა დასავლური ვექტორის მატარებელი უნდა იყოს, სისულელია თუ არა? არ კი ან არა? რაღაც პრეზი ამ ჩანაწერთან არ მაქვს. ამ ჩანაწერის გარეშე ჩვენ რატომ ვიცხოვრობთ, მაგრამ ეს ჩანაწერი თუ იყოს რა ხელში არის? ხო, ვიცხოვრობთ ევროკავშირის არამ შეიქმნებოდა ვიცხოვრობთ, მაგრამ თქვენ სათხედავთ სანდრო კონსტიტუციაზე არ მიკითხებთ რა? საქართველოს ადგილს სათხედავთ თანამედროვე გეოპოლიტიკურ რუკას. იმიტომ რომ თქვი რა კონსტიტუცია სისულელეა და მაინტერესებს, ანუ ეს ჩანაწერიც სისულელეა? მე მითხარი, ეს კონსტიტუცია ჩანაწერთან ამ პრობლემა არ მაქვს მეთქი. არა, პრობლემა მაქვს ერთია და მიმაჩნია
მიიჩნია, რომ საქართველოს დასავლური ვექტორი არის სწორი, ეს სხვა რამე, ანუ ამგანაც ხაც აკეთებს თუ ვერა. ოდესმეს საწინააღმდეგო რამე მეთქვა ამას. აი უბრალოდ აი კითხვას რო სვამ, ასე რაღაცა. კი, ასე გამოშთა, ამიტომ გაძლევთ ხოლმე. არა, მეორე კონსტიტუცია სისულელია, მაგრამ რო წერია, რომ საპენსიო გადასახადი არის, ხო, საპენსიოზე არ გეკითხები. ხო, მე კონსტიტუცია და თუ კონსტიტუცია არ ვარ ბა ჩვენ. არა, მე გეკითხებით საქართველოს დასავლურ ვექტორზე, ანუ საგარეო კურსი, ევროატლანტიკური ინტეგრაცია. ესე სისულელე თუ გაჩნდათ, ახლა ხო საუბარია სწორედ იმაზე, რომ ირღვევა ეს 78-ამდე მუხლი. პრობლემა ამაში არის მეთქი, იმიტომ კი არ არის პრობლემა, რომ კონსტიტუცია ირღვევა ამაში, ასე მე ზოგადად ძალიან მიკვირს ადამიანებს, რომელიც ირაკლი ყობახიძის აკრიტიკებს ირაკლი ყობახიძის კონსტიტუციას ეყრობიან. და არ არის ეს ირაკლი ყობახიძის მანამდეც იყო ხო კონსტიტუციის ძველი ხარაზერი მანამდე არ არის კონსტიტუციის გარეშე. ისე რა შეატომა, მაგალი ღირებულება, დასავლური ღირებულება ჩემი ადგილი და კონსტიტუცია. ამას მინდა, ამიტომ ანას პოზიცია იმდენ ცოტა რაღაც კომიკური არის ბოდიში ამისთვის, იმიტომ რომ მე კონსტიტუცია ჩემთვის არ არის ნაკლები ზოგადი დასავლური ღირებულება. კონსტიტუციას ვერ ცხვის, ხო იცი რატომაც, ხო? ხმათა რაოდენობა და თან თვითონ არ უნდა რომ დასავლეთზე უარი თქვას. დასავლეთს უნდა აქმევინოს უარი საქართველოსზე. ეს ამბავი კონსტიტუცია მიიღო ამ ჩანაწერ, ეს ხო ფიქცია იყო. ეს მანიპულაციური ამბავია, რომ რახან კონსტიტუციაში ნატო ევროკავშირი მიწერია და ამას საქართველოსება არ შეცვლის. იმიტომ რომ არ წარმოაჩინოს რომ ჩვენ უარს მომავ დასავლეთზე აკეთებს ყველაფერს ისე რომ დასავლეთ მათქოს უარი ჩვენზე. ეს ამბავია მეტი არაფერი. ამასთან რომ ეს ჩანაწერი არაფერს გარგაძლებს, შენ თუ ეს ღირებულება გაქვს, შენ თუ ეს ღირებულები და ვერ უფრო მაღლავდეს უდრე კონსტიტუცია. გეთახმები, ღირებულებები მნიშვნელოვანია, თუმცა ხო ანა, სხვა შეიძლება კონსტიტუცია და კონსტიტუციისადმი მორჩილება. და წერილი კონსტიტუციისადმი მორჩილება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ღირებულება, არ ვიცი გირჩევა საერთოდ, მაგრამ სწორია უნდა დაემორჩილო, მაგრამ თუ ეს კონსტიტუცია ამორალური რაღაც წესრიგს ამყარებს, უფრო და მაგას განსაზღვრით, აი 78 მუხლი ამორალურების ნაცვლში გაქვს. შენიშნებიც ქონდა გუშინდელი და არ ვიცი ახლა მე პროტესტის სტრატეგია აღმაშენებელი დროა გირჩი მეტი თავისუფლება საუბრობს მილიონი ხელმოწერის შეგროვებაზე. აქციებია დაანონსებული ოპოზიციის ნაწილის მიერ ორშაბათს. ლელომ გამოაცხადა საყოველთაო ასე ვთქვათ წინააღმდეგობის პროცესი, თუმცა ამას წინ უნდა უძღოდეს კონსულტაციები. ხო და რა არის მაინც რეალურად პრობლემა? არათანმიმდევრულობა თუ უნდობლობა? აი თქვენ მახსოვს გირჩი ხშირად ინტერესით კითხულობთ ხოლმე თამარ ჩერგოლეიშვილის სტატუსებს და ბატონო თქვენ არ გიყვება? აა თქვენ ხო მაშინ თქვენი გუნდის წევრები აი იაგო განსაკუთრებით ის ამბობს რომ საინტერესოა ხოლმე ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მას ბევრი ინფორმაცია აქვს რა ხდებოდა ნაციონალურ მოძრაობის შიგნით და საინტერესოა ხოლმე მისი მოსაზრებები მისთვის. ის ამბობს რომ ოპოზიციას თავისი სუტენიორი ყავს კეზერას სახით და შეუძლებელია მათზე დაყრდნობა თუ ხალხის მხარდაჭერით არ ვაბალანსებთ და გვიჭირავს და ისიც საუბრობს რომ უფრო კაფეო გზავნილები უნდა იყოს, თანმიმდევრული უნდა იყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, მაინც რა არის პრობლემა? Problema este beori იყოს. Პირველში არ უნდა იყოს მეგონიეს რაღაც როგორც მზაფხულში იყო, მათ შორის ხას აპოლიტიკურობანას თამაში. გასაგებია რომ პოლიტიკური პარტია უნდა იყოს ინიციატორი, იმიტომ რომ ეს ყოველთვის პოლიტიკური მიზანია. ახლა ყველა პოლიტიკური პარტია შეიძლება თავისი გზა ერჩიოს. ჩემი გადმოსახედიდან თავარია აქციებში არის გულწრფელი ემოცია, ადამიანების გულწრფელი ემოცია. ანუ უბრალოდ ზოგად თემაზე რომ ადამიანი გამოდის, ეს თემა თუ არის დამიწებული ძალიან კონკრეტულ პოლიტიკურ მიზნამდე, ძალიან რთულია რამდენი ადამიანს არ უნდა გამოიყვანო ეს ნაკლებ ეფექტს ახდენს. აი მაგალითად, ვიცი, რო კითხო ვის უყვარს საქართველოს, ალბათ რა ვიცი 99, რა ვიცი 9000 და იტყვის რომ მე მიყვარსო, ხო? მაგრამ აი თვითონ რაში გამოიხატება ეს სიყვარული? ეს უკვე ძალიან ბევრ სხვადასხვა პასუხს მიიღებ, ხო? ამიტომ არ შეიძლება შეკრიბო მიტინგი იმის რომ მოდით ვის უყვარს საქართველოს, იმას შევიკრიბოთო, ამას რაღაც კონკრეტული პოლიტიკური მიზანი უნდა. აი ჩვენ 11 მარტს რომ სამხედრო რეფორმის წინააღმდეგ გვაკეთებთ, ხო? ძალიან კონკრეტული პოლიტიკური მიზანი გვაქვს. ჩვენ პოლიტიკური პარტია ვითხოვთ რომ გავუქმდეს სავალდებულო გაწევა და ჯარი იყოს ნებაყოფლობით, რომ ის რესურსი და ყველაფერი ჩვენ თავრობას აქვს. აი სადიზმის დასრულებას ვითხოვთ ფაქტობრივად. ხო და ადამიანი მის გამოვა, გასაგებია რისთვის გამოდიან, კონკრეტული მიზნისთვის. იგივე არის საკაც, ანუ საბოლოო ჯამში ეს კონკრეტული კანონი, რომელიც ერთი მხრივ ეხება საკმაოდ ვიწრო წრეს ადამიანების, რომელსაც შეიძლება ქონდეს ძალიან დიდი ნეგატიური გავლენა ჩვენ დასავლურ რაღაც კურსზე და ინტეგრაციაზე და ევროინტეგრაციაზე, აი ეს ყველაფერი უნდა იყოს დამიწებული კონკრეტულ პოლიტიკურ მიზნამდე. უბრალოდ თქვა, რომ შენ პრორუსი ცუდი ხელისუფლება ხარ, ეს მე ხო და შენ რა ითქო მაგალითად, ითქო ამ ხელისუფლების გაგდებას, ამ კანონის უბრალოდ არ მიღებას. რო არ მივიღონ კანონი, დაუშვათ
მივახციათ, ეს ხო ამით პრობლემა არ ამოიფხვრება. Ანუ მთავრობა რომელიც აქამდე მიიყო ამ სიტუაციას, ხო რაღაც კიდე გჭირდება, ანუ ნუ კაი ეს არ გავიდა, შეიძლება შემდეგში კიდე რამე მამნებლობა მოიგონოს. Თუ ასე უყურებს სამყაროს. Ხო და ეს არის საბოლოო ჯამში რაც პოლიტიკური ამოცანა თუ არსებობს, არაუბრალოდ რომ აღშფოთით გავიგეთ. Ჩვენ პოლიტიკოსებმა მაგალითად ან არასამთავრობო დავინახეთ პრობლემა. Ხო, დავინახეთ ევროდაგაზის პრობლემა. Aket mușaos cosebis propaganda ro, ai ragaț arasantorobi asetebian, isetebian eclesias evzuen da asemde, kho? Ese igi am propagandis miuxedavat, amurchebos unda achveno, ra pirdapiri saptxim ukreba mas konkretulad, dro is gabrazdes da emotsiit movida shemitnis. Dro tu emotsiit is armova, gind 10000 shekrebe, gind 100000 shekrebe, ubrod adamiani ro sheile mitingze gavides, megobrebi nakho, rogoch khshirat khteba khome, kargi adamianebi nakho. Da, cu adevărat, nici măcar vreodată gama vreodată să-i cunoști. Mi-ți gândești, dar ești lebien. Pentru că tu emoții are, să-i vreodată să-i vezi, șota de rogă dat gă. Și tu am de nimic, asta e gabrazebul, iar mi-a nimic de procuratură asta. Să ar tu liero să-i siroși, asta e gabrazebul, iar mi-a nimic de gauzul amas. Am covahi de rogă dat gă. Ma gabrazebul, e halhi, e comaș, e rustavel. E emoție, o să-i scoți. Dar am hold raudinova, și nu deba raudinova. Antonia, bătrân, rogorț, americii s-a hamțit pe departament, dispresic, erma canat, hada, mama, cu era sacartol, s-a hamțit ca ucasism, mola, pare că e mpși, americii s-a hamțit, da, mi-aș tavarim ceveli, e coiva, ho, albat, e kneba, și apoi trebuie mai tcui, chiar e poate javi, eu cum să ai altceva mai grav, e kneba, rahat, s-a irat mai în țară. Tu ești senator, e ironă, ori senator, e coșertă, mi-aș dat, mi-aș dat, o pilă de digaule, ne-am grav, auțile belia, capi exemplu, mi-au zilele, am vizitat câteva ședegi, anisandra, tu când câteva. Nu, e ca cum bruge, zâncan, strop, elavisam, sopliuși, ramene, odnama, scurișesc, că o să cătu odze, ragaz, ganska de usa, cătu mi-am rugat, cedit, rasa cătet. Nu, zogua de hamar, tu am rugat, sa cătu departament, hora, cătu sa ma, sa ra santa roebi, a cătu mi-am uscut, i-am diplomate, bi, eurocomisii, se rebi, anu, urau, ragaz, ideer, tina, bi, albat, argia, da, o, tu scargia, ideer, tiga, scade, bi, ideer, te vizit, mi-am uscut, sa mi-am uscut, bi, stat, bi, da, magram, nu, am nacil și tura mi-a sage, bi, o, ugh, o, am gaigo. Ugh, da, și eu zlebeli, ara, ura, zlo, ni, ca scade, bi, a cate, bi, indenat, a gena, tot, aromat, geneli, o, mă scut, haro, da, uscet, nato, sunt integrația, tu, asa, ga, zlep, tu, da, sa, șem, de, anu, meti, raga, unda, guit, hna, sa, bolo, jamși. Ei, ca tavari am uitat, mai însă văd că ara marta europele vize imediat, este răgaz de marta teona, dar scuza, dar unde dau ide scuvit, am văzut unde dai în apus, da gabraz de, spune tu ești armă ochta, și da poți găsi unde am scuvit dau zile, anu, am azi meti xada cei care gocesc, am canon tam zola și europei dar modist, americii dar modist, arăsus ar coni arsete cam asemenea, ar maxen de, baro ase, ara ora zona, dar gije bi xodra să câte, tu gheu nebien. Ხო და ეხა უკვე პოლიტიკოსების ამოცანა ის რაღაცნაირად სხვანაირად მიიტანონ რომ ადამიანი დაინახოს ხო გიჟები ხარ ხარ დაზაკეთებ და უკვე მთავრობას უთხრას. Სანდრო ეს რამის თქმა ხომ არ გინდათ პრეზიდენტთან დაკავშირებით მაინც ქვეყნის მთავარ სარდალია და არ ვიცი მისი პოზიცია თავდაცვის კოდექსთან დაკავშირებით არ მომისმენია. Ti, mi se mai mult interesează să imediat cuvânt nevoie să vorbim despre azi gălțoală, cum te rog, tu ai albat val de bulit sari, să ai stereo, tau dați codex, tau și poliția de a fixeros. Mi tu metes rom, am pe usa cât și rogodis poliția să fixe rom, le tah pe bitcoin, da, ara ora zonă, ca să gebat. Ați avut mult mai bine dat trebuie, iar am avut ca ugebari agente biscaune, am trebuie, or poziția si ca web, am avut imediat, tau dați și codex, ori poziția e cneva. Ugh, detalii rom, განცხადები ისტორია და კარგი იქნება რომ განცხადების რაღაც კონკრეტული აი თუნდაც ვეტო შეად გამოიყენოს, იმიტომ რომ პრეზიდენტის ვეტომ შეწყალების უფლება შეიძლება ბევრი რაღაც შეცვალოს. Არა მარტო მიხეილ სააკაშვილი საკითხი ახლა შეიძლება შეწყალებს უამ კონტექსში, მაგრამ უამრავი რესურსი აქვს პრეზიდენტს თუნდაც სასამართლო სისტემის არაეფექტიანობა გამოასწოროს. თუ ვეტოს გამოიყენებს ვიცით აგენტების კანონთან დაკავშირებით, მაგრამ დაძლევს ძალიან მარტო. Კიცხადია, მაგრამ ეს ხო ხალხის ძალასთან ერთად ამბობს. ეს ყველაფერი, ანუ ერთი კონკრეტული რაღაც ნაბიჯი თუ რაღაც განცხადება თუ ქმედება არ ცვლის სიტუაციას, მაგრამ როცა ეს რაღაც ერთობლიობაშია, ბევრ სხვადასხვა აქტივობაში, ყოველთვის არის შანსი, რომ ამ ვეტომაც შეიძლება სიტუაცია შეცვალოს. Ამიტომ ზოგადად სწორი იქნება, რა თქმა უნდა, და კარგია, რომ ეს წინასწარ იყო განცხადებული, რომ რაღაც ორაზროვნობა არ დარჩეს. მადლობა, მადლობა განცხადებული.